შემდეგ. მაგრამ ეს ასე არ არის. რა უნდა ვქნა? მე ვფიქრობ, თავს უნდა დაატანო ძალა, ვინც ასეა. ძალა უნდა დაატანო შენ თავს. უნდა დატვირთო შენი თავი კეთილი საქმეები. ხო და პირველი აქედან იწყება, საიდან იწყება ეს კეთილი საქმეების კეთება? პირველად რომ დაადუმო პირი. ხო და ზედმეტი არ უნდა ვილაპარაკოთ ალბათ. შინაგან ლოცვას უნდა მიეჩვიო აუცილებლად. ძალით იძულების სასუფეველი, ასეა ზოგჯერ ნათქვამ. ხო და ძალა უნდა დაატანო თავს. მაგრამ თუ შენ ძალდატანებას ვთქვათ, რაღაცა სიკეთის გაკეთებას ძალდატანებას დაარქმევ და მოგეღრიცება გონება და პოლიციაში წავსა და უჩივლებ დედას, მამას და კეთილის უკეთებელს. ეგ უკვე დიდი პრობლემების წინაშე დგება. აქ უკვე სასულიერო სოდნა და განათლება კი არა, ფსიქიატრი გჭირდება. ხო და ძალდატანების გარეშე ასეთი ადამიანები ვერ მიაღწევენ რა. ეს განსაცდელებით სავსე ცხოვრება და მასური ცხოვრება ასეთი ჯერ არ ყოფილა. ასეთი არ ყოფილა არასდროს. ძალიან ძნელი იყო ათეიზმის ცხოვრებაში ცხოვრება. ძალიან ძნელი იყო, მაგრამ აქ კიდე აქ უფრო ვარესია. აქ ყველა ადგილზე მახია დაგებული. ხო და დაგეგმილია თან ეს მახე. ხო და აი გავიხსენოთ ერთი რამ, უფალი ეუბნება თავის მოწაფეებს, რომელა თქვენი ისმინოსო, ჩემი ისმინა, რომელმა თქვენ შეურაცხყო, მე შეურაცხყო, რომელმა მე შეურაცხყო, იმან მომავლინებელი ჩემი შეურაცხყო. ხედავთ თქვენ? ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თქვენ მოძღვრის მოწაფეები კი არ უნდა გახდეთ რამა თუ ინდივიდის. თქვენ უნდა გახდეთ ქრისტეს მოწაფეები. უფრო მალე მოხდება ჩვენი თვალის ახერხვა. მაგრამ ეს რევოლუციას კი არ ითხოვს. რაღაც შენ აგეხილა თვალი და დაინახე რაღაცეები და მერე ყვირილი დაიწყე და რუსთავის პროსპექტზე გავარდი. ეგრე არა. შენ რომ თვალი აგეხილება, მაშინ სრულ წინასწარმეტყველს დაანებებ თავს და შენ სრულ მოძღვარს დაანებებ თავს და საქმეთა მართაებ ვინც ჩანს, მიხვალ იმასთან, თავმდაბლა და მოძებნი ამას და დაიწყებ ძებნას. თორე ყავს მოძღვარი აგებ უფალი იესო ქრისტე. მიხმევ მას მოთმინებით, სიმდაბლით, მოთმინებით და სიყვარულით. ის მიხმევს ამას ამ კვირს და ვერ მიდის ამ გზით, გოლგოთის გზა არის ეს და ზეთის გზა არის, ვერ მიდის. იმას პირიქით ილოცებ ისთვის და ნუ განიკითხავ.